მოგესალმებით ჩემს გამომწერებს და სტუმრებს არხზე Vox Universum, მე ვარ სხივი, მადლობა უკვე კავშირისთვის, თქვენი კომენტარებისთვის და მოწონებებისთვის და განსაკუთრებული მადლობა ჩემი არხის გამომწერებს. დღეს გთავაზობთ 2025 წლის დეკემბრის ტარო პროგნოზს სასწორებისთვის. ნახოთ თვის ძირითადი ფონური ენერგია. და გაშლის ბოლოს ნახოთ რა რჩევას მოგცემთ სამყარო. ასევე შევეხოთ ცხოვრების სამნიშნელოვან სფეროს, ეს არის პირადი ცხოვრება და სასიყვარულო ურთიერთობები, საქმიანი სფერო და თვითრეალიზება, ფინანსური შესაძლებლობები. დავიწყოთ, ნახოთ თვის ფონური ენერგია, თასების ოთხიანი, საკმაოდ ინერტული ენერგია, სავარაუდოდ ამ პერიოდს საკმაოდ ნიჰილისტური განწყობებით ხვდებით, მოპეზრებული გაქვთ თქვენი ყოველდღიური რუტინა, არ გაქვთ მოქმედების სურვილი და ხართ აპათიურ მდგომარეობაში. შესაძლებელია გიჭირდეთ ძალების მოკრება, რომ რაიმე გააკეთოთ, გინდოდეთ განმარტოება, მეტი სულიერი სიმშვიდისთვის და პერიოდულად დაბნეულობასაც გრძნობდეთ, რადგან გიჭირთ გაერკვეთ საკუთარ აზრებში და ჩამოყალიბდეთ საკუთარ სურვილებში. გეტყვით, რომ დეკემბერში მოგეცემათ შანსები, რომ დაინახოთ ახალი შესაძლებლობები თქვენს გარშემო, რომლებსაც აქამდე ვერ ამჩნევდით. იგრძნობთ, რომ საჭიროა მოიკრიბოთ შინაგანი ძალა და თვითონ შეიქმნათ პოზიტიური განწყობა და мотиваცია მოქმედებისთვის. სინამდვილეში თქვენს გარშემო არის შესაძლებლობები ახალი შთაგონებისთვის, რომ ხელში აიღოთ ინიციატივა და გააქტიურდეთ. გადახვიდეთ უფრო შემოქმედებით ენერგიებში. დაინახოთ აწმყოში დღეს ახლა და აქ არსებული შესაძლებლობები და რაც მთავარია შეგიძლიათ გამოიყენოთ ისინი პოზიტიური ცვლილებებისთვის თქვენს ცხოვრებაში. გირჩევთ არ მისცეთ საკუთარ თავს უფლება გქონდეთ ნიჰილისტური განწყობა, განსაკუთრებით წარსულ ნეგატიურ გამოცდილებებს არ მისცეთ უფლება გავლენა მოახდინონ თქვენს დღევანდელ მდგომარეობაზე და დღევანდელ განწყობებზე. პირიქით შეეცადეთ მოიკრიბოთ შინაგანი ძალა აქტიურობისთვის და თავად შექმნით თქვენთვის სასურველი რეალობა აწმყოში სამომავლო კეთილდღეობისთვის. ნახოთ როგორ გამოვლინდება ეს ენერგია თქვენი პირადი ცხოვრებისა და სასიყვარულო ურთიერთობების სფეროში. კვერთხების რაინდი, ეს ენერგია აქტიურ პირად ცხოვრებას გპირდებათ დეკემბერში, იგრძნობთ სექსუალური სურვილის გაძლიერებას, იქნებით ენერგიული, მომხიბვლელი, თქვენი შარმით შესაძლებელია არაერთი ადამიანის ყურადღება მიიზიდოთ ამ პერიოდში, მრავლად მოისმენთ კომპლიმენტებს თქვენი მისამართით, გამოავლენთ ბევრი ინიციატივას და საკუთარ ხელში აიღებთ ბევრი საკითხის ორგანიზებას. შესაძლებელია დაგეგმოთ დიდი და გრანდიოზული ცვლილებებით სამომავლოდ, თქვენი ენერგია იქნება გადამდები და დადებითად იმოქმედებთ პარტნიორზე და ოჯახის სხვა წევრებზეც. შესაძლებელია დაფიქრდეთ და მოგინდეთ ცვლილებების განხორციელება თქვენს გარეგნობაში, შესაძლებელია შეცვალოთ და გაახალისოთ თქვენი ყოველდღიური რუტინა ახალი ინიციატივებით და კონცენტრირებული იქნებით საკუთარ სურვილებზე. მთავარია ეს განწყობა, არ გადაგივიდეთ ერთგვარ ეგოიზმში, რაც შესაძლებელია საკმაოდ შემაწუხებელი და დამთრგუნველი გახდეს გარშემომყოფებისთვის. ნახოთ როგორ გამოვლინდება ეს ბარათი წყვილებისთვის. პირველი მაღალი არკანი მაგი, თუ ამ არკანს პოზიტიურ ასპექტში წავიკითხავთ, ამ პერიოდში პირად ურთიერთობაში შეძლებთ თქვენი ემოციების მართვას, შეძლებთ თავი ხელში აიყვანოთ და პარტნიორთან ურთიერთობაში არ გამოავლინოთ თქვენი შინაგანი დაძაბულობა. შეძლებთ კონცენტრირდეთ პოზიტივზე და საკმაოდ ჰარმონიულად გაიაროთ ეს პერიოდი. თუმცა ნეგატიურ ასპექტში ეს ბარათი მოიაზრებს манипуляციებს, შესაძლებელია მოგინდეთ თქვენი ნეგატიური განწყობები კიდევ უფრო გაამძაფროთ და თავს მოახვიოთ თქვენი შფოთვა პარტნიორსაც, გამოავლინოთ ეგოიზმი და მოითხოვოთ მისგან მეტი მზრუნველობა, მეტი ყურადღება და მასაც მოუწიოს მოითმინოს თქვენი ჭირვეულობა.
ასეთ შემთხვევაში ისევ და ისევ გირჩევთ იმოქმედოთ ნაკლებ ემოციურად და მაქსიმალურად გამოავლინეთ რაციონალურობა, რომ არ დაძაბოთ არც პარტნიორი და თქვენც ნაკლებ მტკივნეულად გაიაროთ ეს პერიოდი. რაც შეეხება მათ, ვინც მარტო ხვდება ამ პერიოდს, მონეტების რაინდი, თქვენ ამ პერიოდში გაქვთ შანსი გაიცნოთ ადამიანი, რომელიც მომავალში შესაძლებელია თქვენი მუდმივი თანამგზავრი გახდეს, ყველაფერი თქვენს განწყობებზე და აქტიურობაზე იქნება დამოკიდებული. ეს ნაცნობობა დიდი შანსი არ დაიწყოს რომანტიკულად, უფრო მეტიც შესაძლებელია გაცნობისას ვერც კი დაუშვათ ასეთი ურთიერთობის შესაძლებლობა, ამიტომ გირჩევთ ამ პერიოდში იყოთ მეტად ყურადღებით და მზად მნიშვნელოვანი ცვლილებებისთვის. ნახოთ თვითრეალიზების რა შესაძლებლობებს გვპირდებათ დეკემბერში საქმიანი სფერო. კვერთხების ცხრიანი. ერთი მხრივ ამ პერიოდში მიიღებთ განვლილი გზის ღირსეულ შედეგებს, შესაძლებელია გამძაფრებულად იგრძნოთ პატივისცემა და დაფასება კოლეგების და მომხმარებლების მხრიდან. მეორე მხრივ გამორიცხული არ არის, მოგინდეთ განვლილი პროფესიული თუ კარიერული გზის გაანალიზება. შესაძლებელია ამ პერიოდში ბევრი რამ გადააფასოთ, მაგალითად იგრძნოთ თქვენი დაგროვებული რესურსის სიდიდე, გაიაზროთ რა ცოდნას ფლობთ, რა გამოცდილება გაქვთ შეძენილი, მოგინდეთ მეტად თვითრეალიზდეთ, გადაწყვეტოთ რომ დრო აიმაღლოთ სამსახურებრივი პოზიცია, დაწინაურდეთ, რომ მეტი პასუხისმგებლობა შეგიძლიათ აიღოთ საკუთარ თავზე, რომ უნდა გქონდეთ უფრო მაღალი ხელფასი, მეტი შემოსავალი, ან უბრალოდ საბოლოოდ მიხვიდეთ დასკვნამდე, რომ სინამდვილეში მოგწონთ ის საქმე, რასაც აკეთებთ, რასაც ემსახურებით და გაგიჩნდეთ სურვილი სტაბილურად იყოთ იმ მდგომარეობაში, რომელსაც ამ ეტაპისთვის მიაღწიეთ. ნახოთ როგორ გამოვლინდება ეს ენერგია დასაქმებული პირებისთვის. თასების რაინდი. ამ პერიოდში გაგიაქტიურდებათ საქმისადმი შემოქმედებითი მიდგომა და ზოგადად კრეატიულად აზროვნების უნარი. ადვილად შეძლებთ რთული ამოცანების გადაჭრას. შეძლებთ გამოავლინოთ თქვენი პროფესიონალიზმი, მიიღოთ აღიარება, აღფრთოვანება კოლეგების და გარშემო მყოფების მხრიდან, შესაძლებელია მიიღოთ ახალი საქმიანი შემოთავაზებები, ან წინადადება ახალ საქმიან პოზიციაზე გადასვლასთან დაკავშირებით. იქნებით ენერგიულები, მოტივირებულები და თუ შეძლებთ ორიენტირდეთ სამომავლო გეგმებზე, მაშინ მნიშვნელოვან წარმატებებსაც მიაღწევთ. მათთვის კი ვინც ამ პერიოდს სამსახურის გარეშე ხვდება, მე-16 მაღალი არკანი კოშკი. არკანების ასეთი კომბინაცია თქვენს იმედგაცრუებაზე მიუთითებს. ამ პერიოდში ვერ ნახავთ ისეთ ვაკანსიას, რომელსაც დააკმაყოფილებდა თქვენი შესაძლებლობები, ცოდნის და გამოცდილების სახით, ან მაგალითად თუ უკვე გვპირდებოდნენ დასაქმებას და ფაქტობრივად თვლიდით, რომ უკვე დასაქმებული ხართ, შესაძლებელია დეკემბერში უარი გითხრან და საკმაოდ დაგდრგუნოთ სიტუაციის ასეთმა შემოტრიალებამ. ამიტომ გირჩევთ წინასწარ ნუ შეიქმნით განწყობებს და რაც მთავარია უარის შემთხვევაშიც არ დაყაროთ ფარხმალი სასურველი მიზნების მისაღწევად. და კიდევ ერთი ასპექტი მინდა აღვნიშნო აქ მოსული ინფორმაციიდან, არავითარ შემთხვევაში არ წახვიდეთ ვაბანკზე, არ გარისკოთ და არ დასაქმდეთ ისეთ სამუშაო პოზიციაზე, რომელიც წინასწარ იცით, რომ სათქვენო არ არის. არ გაგაჩნიათ შესაბამისი კომპეტენცია, ან ფიზიკურად ვერ გაართმევთ თავს ენერგიის, ფიზიკური ძალის, ან დროსთან შეუთავსებლობის გამო. მიიღეთ ეს მკაცრ გაფრთხილებად და ნახოთ რას პირდება დეკემბერი მათ, ვინც თვითდასაქმებულია ან საკუთარ ბიზნესს მართავთ. მონეტების ტულზი. დეკემბრის განმავლობაში თქვენ მოგეცემათ ძალიან კარგი შანსი, მაგალითად თუ თქვენი ბიზნესი კრიზისულ ეტაპს გადის, მოახდინოთ სტაბილიზება, ან თუ ასეთი პრობლემების წინაშე არ დგახართ, კიდევ უფრო განავითაროთ და მოახდინოთ თქვენი საქმიანობის მასშტაბირება. გირჩევთ იყოთ მეტად მოქნილები, გამოიჩინეთ მეტი სიფხიზლე, ჯიუტად არ დაუთმოთ მთელი თქვენი ყურადღება რომელიმე ადრინდელ ერთ კონკრეტულ იდეას თუ მიზანს, არ არის გამორიცხული, რომ შანსი, რომელიც გეძლევათ ამ პერიოდში, სრულიად მოულოდნელი და გაუთვლელი იყოს თქვენთვის, მაგრამ გაცილებით მეტი სიკეთის მომტანი, ვიდრე ის გეგმა, რომელსაც დიდი ხანია ავითარებთ და დიდი ალბათობით ჯერჯერობით უშედეგოთ. რაც შეეხება თქვენს ფინანსებს დეკემბერში,
მე-7 მაღალი არკანი ეტლი. ეს ბარათი საკმაოდ პოზიტიური პროგნოზის საშუალებას იძლევა. დეკემბერში თქვენ შეძლებთ სწორად განსასრულოთ საკუთარი ფინანსური მენეჯმენტი, დაიწყოთ ხარჯების და შემოსავლების კონტროლი და ამ გზით მოაწესრიგოთ და გაზარდოთ თქვენი მატერიალური შესაძლებლობები. ამ პერიოდში ასევე საშუალება გექნებათ მოიძიოთ შემოსავლის ახალი წყაროები და დანაზოგიც კი გააკეთოთ სამომავლოდ დიდი მიზნების განსახორციელებლად. დეკემბერი ასევე კარგი დრო იქნება თქვენთვის სხვადასხვა ფინანსური ოპერაციების განსახორციელებლად, ინვესტიციებისთვის, უძრავ-მოძრავი ქონების ყიდვა-გაყიდვისთვის და ბუნებრივია საჭიროების შემთხვევაში საბანკო კრედიტის ასაღებადაც. ნახოთ რა რჩევას გაძლევთ სამყარო ამ პერიოდისთვის. თასების ორიანი. ამ პერიოდში თქვენთვის მნიშვნელოვანი იქნება ურთიერთობები, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე საქმიან სფეროში. მეტი ყურადღება დაუთმეთ ადამიანებს, ეცადეთ მათთან გქონდეთ აქტიური კომუნიკაცია, ყურადღებით მოეკიდეთ ოჯახის წევრებს, მეგობრებს, ახლობლებს და კოლეგებს, გაიცანით ახალი ადამიანებიც. შესაძლებელია ამ პერიოდში გაცნობილმა ადამიანმა ან ადამიანებმა გარკვეულწილად გარდამტეხი როლიც კი ითამაშონ თქვენი ცხოვრების რომელიმე მნიშვნელოვან სფეროში. მოკლედ იყავით ღია და გახსნილი ყველა ტიპის ურთიერთობებისთვის. ასეთი იყო 2025 წლის დეკემბრის ზოგადი ტარო პროგნოზის სასწორებისთვის, ვისაც გსურთ მიიღოთ უფრო კონკრეტული პასუხები ინდივიდუალურად თქვენთვის საინტერესო შეკითხვებზე გელით პირად კონსულტაციაზე, მომწერეთ. ჩემი ყველა საკონტაქტო ინფორმაცია განთავსებულია ვიდეოს ქვემოთ ინფობოქსში. თუ მიღებული ინფორმაცია თქვენთვის საინტერესო იყო, გთხოვთ მოიწონეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და აუცილებლად დამიტოვეთ კომენტარები. გახსოვდეთ, რომ თითოეული თქვენს მიერ გამოვლენილი აქტივობა მნიშვნელოვანი მოტივაციაა ჩემთვის, კვლავაც მოგაწოდოთ თქვენთვის საინტერესო ინფორმაცია. უსმინეთ სამყაროს ხმას არხზე Vox Universe-უ, გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით. მომავალ შეხვედრამდე.